ძალიან მოულოდნელი პასუხი მივიღე, რომ არ მიშვებენ მამა გიორგის სანახავად. არ ვიცი, ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ შეცდომებს უშვებს ისევ ხელისუფლება ამ შემთხვევაში. ერთი მინდა მხოლოდ დავამატო, მე პირველად როდესაც ნახე მამა გიორგი, მას არ აქვს საშუალება საინფორმაციო საშუალებებს მოусმინოს, ანუ არ აქვს ტელევიზორი. ვფიქრობ, რომ დღემდე ტექნიკური მიზეზებით, ესე იგი, აფერხებენ ამ საკითხის მოგვარებას. აი თქვენთვის მიმინდვია კომენტარი. უნდა გქონდეს და უნდა უსმენდეს თუ არა გარე მიმდინარე პროცესებს, თუ არ უნდა გქონდეს მას ტელევიზორი და გავსაუბრებოდი მამაოს დამელოცა, მენუგეშებია, მიმელოცა მისთვის დღევანდელი დღე შიომღვიმელის ხსენება. მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მთელს მოსახლეობას საქართველოს მიულოცო, შეგვეწიოს წმინდა მამა ღირსი შიომღვიმელი, მარხვა სინანულისა და ბედნიერი აღდგომა მოგმადლოს სრულიად საქართველოსამ. მინდა კითხოთ, ვიცი რომ კოლეგებმა მაკითხეს, მაგრამ თავდებით გათავისუფლებასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ იყო საუბარი, რომ მხოლოდ თქვენ აყენებდით. მე საკითხი დავაყენე პირველად ეთერში, თუ არ ვცდები რუსთავი ორთან ჩართვისას. პატრიარქი, როდესაც შეხვდა, უწმეს რა გამოთქვა ეს მოსაზრება, მე დავეთანხმე, მაგრამ განსხვავებული აზრი გამოთქვეს მღვდელმთავრებმა. ამიტომ დავთანხმდით, რომ გამოძიებას თუ ხელს შეუშლიდა მამა გიორგის ყოფნა, რა თქმა უნდა, ჯობდა მას ისევ მოეთმინა, ეტვირთა ეს ჯვარი და დარჩენილიყო. რატომ ჩაითვალა, რომ ეს, ანუ გუშინ საუბრობდნენ იმის შესახებ, მიქაელ ბოტკოველი კიდე გკითხავთ, რახან უკვე დატოვეთ დაწესებულება. უსაფრთხოების ზომებზე ლაპარაკობდა, თუმცა არ განუმარტავს ვის უსაფრთხოებას. არასწორი განცხადება გააკეთა მამა მიქაელმა, მსგავსი არ ყოფილა ჩვენს მიმართ თხოვნაც კი იყო თხოვნა, რომ ჩვენ გამოძიების პროცესში საგამოძიებო საკითხებს რაც ეხება, არ გაგვეკეთებია განცხადება, რასაც აბსოლუტურად ვეთანხმები. მაგრამ ის რომ მამა გიორგი დაპატიმრებული მღვდელი და უდანაშაულო ადამიანი სასულიერო პირმა არ მოინახულოს, მღვდლებმა არ ნახონ, ესე იგი ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენი ქრისტიანობის ისტორიას, ყოველთვის აი თვით წარმართი მართველების დროსაც დაკავებულ ქრისტიანებთან მოძღვრებს უშვებდნენ და აძლევდნენ მათ ლოცვის და ზიარების საშუალებას. პატრიარქი რატომ არ შეხვდა? კიდევ უნდა გითხრათ. ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს, მაგრამ ისევ მიღრმავდება ეჭვი, რომ საპატრიარქოში პროცესები ისევ იმართება არაჯანსაღად. მე ვასრულებ მამაოს თხოვნას, როგორც ხედავთ. კარგით, გუშინ მიქაელ ბოტკოველი საუბრობდა იმის შესახებ, რომ საფრთხე არსებობს, რომ ეს შეხვედრები გაიმართოს. რა საფრთხეებს გულისხმობდა, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? ასეთი მსგავსი განცხადებების საგან იკვეთება ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ საქართველოში პატრიარქის ჩამობრძანებიდან უკვე საპატრიარქოში სიტუაციას მართავს ყველაზე დიდი დამნაშავე, შემოქმედი, სცენარის ავტორი ამ სკანდალისა ქალბატონის სახით, რომელიც მე ვფიქრობ, უნდა სასწრაფოდ ჩამოცილდეს ამ მმართველობას. რას გულისხმობთ? რომ გამოძიებას არ შეეშალოს ხელი და შეეწყოს ხელი გამოძიების ობიექტურად წარმართებას. მის ჩართულობას მიმდინარე პროცესებში. რა ფორმით არის ის ჩართული მიმდინარე პროცესში? გაკეთებული განცხადებები, მამა მიქაელის განცხადება, სხვა ცილისწამებლური ცრუ ინფორმაციები საპატრიარქოს სახელით მისი გარემოცვისაგან რაც კეთდება, ემსახურება ხელის შეშლას გამოძიების პროცესისათვის. პატრიარქი რატომ არ შეხვდა? გუშინ სურვილი გამოთქვა. ქონდა ეს სურვილი პატრიარქს, დეკანოს გიორგი მამალაძე. სულად ქონდა სურვილი, პატრიარქს მე ვახსენე, ასევე ქონდა სურვილი, რომ მამა გიორგი თავდებით გამოსულიყო. და რატომ არ მოხდა შეხვედრა, ვთქვათ, ესეთ შორენამ გადაწყვიტა? მე ვადასტურებ, რომ სიტუაციას მართავს ისევ ქალბატონი.